აღმასრულებელ ხელისუფლებაში საკადრო ცვლილება არ იგეგმება, ეს განცხადება პრემიერმა მთავრობის ხდომაზე გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ნაციონალურ მოძრაობას მოსახლეობა ჟურნალისტების დახმარებით შეგნებულად შეხავს შეცდომაში. პრემიერის თქმით, ბოლო პერიოდში ჩატარებული კვლევით დასტურდება, რომ მოსახლეობის 70%-ზე მეტი ოპტიმისტურად უყურებს საქართველოს მომავალს და ხელისუფლების კურსი მათთვის მისაღებია. მოსახლეობის რეგულაციები მიმდინარეობს 6%-იანი ნაციონალური მოძრაობა აგორებს ჩორებს, რომ თქოს რამდენი მინისტრი აპირებს გადადგომას, ამ მიმართეთ რომელი მინისტრი აპირებს გადადგომას, ძალიან მაინტერესებს და რას გაატრიალების მცდელობას და შემდეგ. მე არ ამგონია და ძალიან მეეჭობა, რომ ჩვენს გუნდში იყოს თანაც 4 თუ 5 მოღალატე. მოღალატეებს საკადრო პასუხი გაეცემათ, მაგრამ ზოგადად ეს ძალიან მარტივი გასაგებია, რომ ეს რეგულაციები რატომ მიმდინარეობს. მათი მთავარი მიზანი არის ის, რომ მოსახლეობაში შეიტანონ დაძაბულობა, გარკვეული ასე ვთქვათ, არასტაბილურობის განცდა გააჩინონ და ეს განწყობა გაუარესონ. ვიღებ პასუხობს იმაზე, რომ არავითარი არც სრულება, არც გადაადგილება, არც რაღაც სახელმწიფო გაატრიალება არ მოხდება. Да, ეს არის მარტივი სპეკულაციები ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. Да, იმ ადამიანებს ხრიდან, რომლებიც პირდაპირ აცირდებიან, რომლებიც არიან ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული აგენტი ჟურნალისტები, რომლებიც ამ ჩორებს ძალიან მარტივად და პროფესიონალურად არცელებენ.